მოგესალმებით ყველას მეგობრებო, ჩემო მაგრებო და ჯიგრებო. ნერვები მეშლება ხოლმე რა მეზობელზე. მეზობლის ძაღლია და აი ესე მოიყვანა და არ ულის მიგდებული, ყავს აშვებული. რავი, რას ჭავს, რას არ აჭავს, ღმერთმა იცის, რომ აქვს ხოლმე ვაჭვევ ხოლმე. წამო აფინ. ჩვენი აფინა გახდა დღეს 5 თვის. აუცილებლად თავწონით და ვნახავთ სიმაღლეში რამდენი აქვს მომატებული. კაი, საკმაოდ მომატებული აქვს, მინდა გითხრათ. გახსოვთ ვიდეო რო გავაკეთე ძაღლსაშენთან დაკავშირებით, სადაც ხრეში შევიძინეთ. მან გითხარით, რომ ლეკვის მოყვანას ვაპირებ და ბევრი კომენტარები იყო, რა სისხლებია, რა ჯიშია, ვის სიშვილია და ასე შემდეგ. ვერ გეტყვით წყვილს ვისთან ვაჯვარებთ, იმიტომ რომ ჯერ შეჯვარებული არის ყავს და არ ვიცით გამოვა თუ არა, მაგრამ თუ გამოვიდა დაახლოებით გეტყვით რა სისხლებია. არის ესე იგი ბებერი მგელო, მახო, ტუგა, გრომი, არის ასევე მახოს და ლინდა სხვათა შორის არის ჩემპიონი. ყველაზე ისეთი მაგარი სისხლები შევკრიბეთ, გამოგდის იმბრიდინგი და ყველა ეს ძაღლები არიან ერთ-ერთი რეიტინგული ძაღლები საქართველოს. ან ძალიან მაგარ შეჯვარებას ვაკეთებთ და ბევრს უნდა ბევრი ელოდება მაგ შეჯვარებიდან ლეკოს სხვათა შორის. შეიძლება წამოვიყვანოთ ერთი დედალი და ერთი მამალი, ამ იმბრიდინგს იმიტომ ვაკეთებ, რომ დავждე ტუგას ხაზზე და გადაურიო აფინას მხრიდან რონი და ბაბრია. და გამოვა რაღაც სასწაული, რაღაც სასწაულ რაღაცებს გეგმავთ სამომავლოდ, ყველაფერს დრო სჭირდება, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჯერ აფინა და ხოდა ლეკვები არიან, ის ლეკვები ჯერ არ დაბადებულან, მაგრამ რამოდენიმე წელში მივიღებთ მაგარ შედეგს, სადაც მაგარ ხარისხიან ლეკვებს დავსვათ ხოლმე და ძაღლსაშენში გვეყოლება ყოველთვის ხარისხიანი ლეკვები. აი ესეთი გეგმები გვაქვს სამომავლოდ, ჯერ ვოლიერებია ასაშენებელი. ამ დღეებში ალბათ კარებებს მივხედავ, კარებები რო ჩავსვა, მერე ბეტონია დასასხმელი იქ, სადაც გაჩვენეთ, სადაც ხრეში დავყარეთ, კანალიზაცია მისახედი და ასე შემდეგ. ანუ ვაკეთებთ ყველაფერს ნელ-ნელა მეგობრებო. რავი, ყველაფერი მიდის ჯერ გეგმის მიხედვით. YouTube-იც რა თქმა უნდა ვითარდება, დიდი მადლობა ყველას. თუ იმეს გაქვთ საყინულე მაცივარი გასაყიდი, აუცილებლად მომწერეთ, Facebook-ს დავტოვებ აღწერაში. ძალიან მჭირდება ვეღარავდეთ სახლის მაცივარში ამდენ ხორცს და არ დაიზაროთ, თუ იმე ყიდით, აუცილებლად შევიძებთ. აფინ არ გაუტრაკო, იცოდე მოგხვდება. ჭკვიანურად. კარგი აგოხარ. ალბათ წავალთ ეხლა ჩვენ სახლისკენ, ხოდას და აფინას აუშვებთ, ცოტა ხანი ითამაშონ. რა შვები აფინ, რატო აშინებ? ნახე რა კარგი ცუგა. თამაშის მუღამზეა, მაგრამ ცოტა თამაში ხა აუშვებ.
წამო ხოდასთან, წამო. აი, კარგი ბიჭია ხოდა. კარგია, კარგი. ჩემი ტანკი კაცი. რა იპოვე უკვე რა? აი ყველაფერი უნდა დამალო, თორე ყველაფერს ეჭავს. ღმერთმა იცის რაც ეჭავს ახლა. ბავშვის ბურთი აქვს. მომეცი აქ აფინა. მომენ. რას მოგცემს, ეს რამეს მოგცემს, თუ არ წაართვი არაფერს არ მოგცემს. ლაცირაკიშიში ვერავის ვერ მოუფერებია. სასწაულად ეჭვიანი. მოდი კაცი, მოდი. დაანები ზარას თავი. არ გააბრაზო ზარა. რატო ხარ ესეთი ეჭვიანი, ა? გიკმინა ხოდა? ცუდი გოგოა აფინა. ყველა ტილო აქვს გახეული, ყველა აბსოლუტურად და მაინც მავიწყდება და სადღაც ვტოვებ ხოლმე. ორივე ზარასთან რო იზდებოდა, ხო ზარა. აი, კარგი გოგოა ზარა. ორივე ზარასთან რო იზდებოდა, დაამუღამეს ზარას განისწავლეს ეს დაფერთხვა და გაკაჩვა, გამოკაჩვა თუ რა მოხდა არ ვიცი. მაგათევასებად აი ესე დაიტრევენ რაღაცას და ცდილობენ ერთმანეთს წაართვან. რა ჯიუტი ხარ, არ დაუთმოს, აი გამორიცხული. არ უნდა წაართვას, არ უნდა გაიხიოს ტილო ნახევრად. მაგრამ იმ ნახევარსაც რაც ხოდას რჩება, იმასაც არ თმობს. ხო, ჩემი ჭკვიანი გოგო, შენ ხო აშვებული მყავდი. ეხა ამათი ჯერია, ისევ აგიშვებ. მედი ეხა მოუსვი აქედან შენი შიშით ვერავის ვერ უნდა მოვეფერო. რა შებერტყილია დაწვა დაიღალა, მაგრამ მაინც არ უთმობს ტილოს. რა დღეშია ერთი.
ტილოს უკვე ხმები გასცი სიფხრი წევა. როსო გიჟდები აი. ესეთი ლეკვი დედალი თან ესეთი რაღაც არ მინახე ესე ჯიუტი რო იყოს. ჟილკიანი დედალია რაღაც სასწაული. დაახლოებით 4 წუთია რაც ფერთხავენ ამ სასწაულ ტილოს. ამათ ყბაში ჩემი მტერი ჩავარდა. რით აღარ გაიხარ რომ მოისვენოთ, ა? всё, გაზრო. აი ხა თავისი ხოდა ითრია. ნახეთ, ხა წავა ხოდას წაართვს. ხო გითხარ. აი ჯიუტია, სუნდა რომ მარტო თვითონ ითამაშოს. ნახეთ რა პატარა ტილოს ართმევს. ჟმოტი ხარ, სულთა ჟმოტი. ეხა მოხვდება აფინას. დიასახლისი ყველაფერი ჩამოიღო თოკიდან. მომეტილო. აფინას მოხვდება ეხა. შეგიძლია წაართვი ეს ტილო. აფინ თუ დაგიჭირე მაგარი დაგერხება იცოდე. ხოდა არ გეკონი, მოდი აქ. მომეტილო. ნახე რა ჩამოიკიდა და მომწია. მომეტილო. ტრაკო მომეტილო. განა დაასწის ხოდას რო დალიოს წყალი. ნახეთ გააბდა ხოდა. რა იზდები, ესეთი. მოდი ხოდა, მოდი ავაფსო წყალი, მოდი. აფინას მოხვდება ეხა. როგორც იქნა დაიღალა, დაიცალა. წამო აფინ გაგზომო რამ ხელა ხარ სიმაღლეში. ერთი წამით. მოიცა ერთი წამი. ერთხელაც. გაჩერდი, ცოტა ხანი გაჩერდი. всё, კარგი ოქრო. ორმოზე 16 ნახევარია. შეხედეთ. ერთი სასწორი ვერა და ვერ ვიყიდა, რა ის დიდი სასწორია. მიწევს ხოლმე ჯარდის მიიღეთ პუნქტში აწოდი. ოცდასამი და 500. სვეტში გული მიწუხს ხოლმე, რა ისეთ სიმბიძურეში რო ხედავ ძაღლს და მით უმეტეს დაბნოს.
ესე იგი, ეხლა რა ხდება? სიმაღლეში დედლებს გაუსწარით, დაახლოებით მამლის სიმაღლე გვიკავია, კაი მამლის, წონაში რა თქმა უნდა ცოტა ვკოჭლობთ, 1-3 კილო გვაკლია, მაგრამ საკაიფოდ ამოვქაჩეთ. 5 თვის ასაკში ძაღლი წყვეტს ლეკვის სიმაღლეში აქტიურად ზრდას და მიდის სიგანეში. აი 6 თვისას რო გახდება, უკვე იქნება ბევრად განიერი და წონაში უკვე დავეწევით ყველას. დიდი მადლობა ყველას, მომავალ შეხვედრამდე.